Მოგესალმებით, ეს არის PES Mobile-ის ოფიციალური YouTube არხი საქართველოში. Გამოიწერეთ არხი. მოგესალმებით, PES-ის საზოგადოებაო. Nu da să scrieți și video în acest video, s-a interesat, dacă a interesat, ho, risi video. Nu, am vlog și window, și sau pro tu, cueni, pe putelebi, odsta orși, arasahit, kadakueba. Nu, mi-a hloibit. Sunt informații, bi, ratkma un 10% informații, bi, arabo, akmagram, rat, cena gamut, leba, i ho, ce glia, beuriu, hedauru, arecista, gauzi, arot. Ceulebri, bi, magalitat, legende, bi, ჩვეულებრივ ლეგენდები გადაგყვებათ ჩვეულებრივ 22-ში. მაგალითად, ჩვეულ ლეგენდები, აი მაგალითად მარადონას კარდი. Ნუ დიზაინს არა აქვს შეიძლება როგორს მოიფიქრებს PES 22 ისეთი დიზაინი იქნება, მაგრამ გადაგყვება იმონ ის ფეხბურთელები, ვინც ყავდათ ლეგენდების სახით. ასევე აიკონიკ ლეგენდების ჩვეულებრივ გადაგყვებათ. Ერთადერთი, რომელიც ცვლილება იქნება, მაგალითად ფიუჩერ კარდები გახდება carry overi cardebi. Nu, ეს carry overi cardi raris, nu moklet roa usnat, ეს gahteba ჩვეულებრივი black cardi, ogon, I am black cards, schwaba isa axro, I am black cards sada carry overs, shoris, schwaba isaris, rom. Black cardi, roca pesot da urși gheole, bat, nu, pehputeli tu cargadi tamașe, apormași gadeo, tu tsudot tamașe, depormași, da, să știm de cum carry overi, ყოველთვის იქნება C ფორმაში. Nu, da, რა თქმა უნდა, გასაყიდად იქნება ძვირი და კარგი ფასი ექნება გასაყიდად. Nu, მოდი ნახოთ carry overis ფოტო, როგორ არის, როგორ გამოიყურებიან ისინი 21-ში. Ნახეთ, PES 21-ში carry overi, აი როგორ განსხვავდება, აი ასეთი კარდებია, ჩვეულებრივი ბაპეს Mbappe-s cardi Suarez, Ronaldo-s cardi Suarez, carry overis cardi Suarez. Nu, es carry overi aris C formaši mqopi pekhputeli, romelic upro karga pasat iqideba da chveulebru qoltvis ekneba C forma. Nu, chveulebru black cardi magalitat Ronaldo formas itsulis, anu an gadadis A-shi, B-shi, C-shi, D-shi da gasqsaqidadats iefiqis. Amiton future cardebi ასეთი ფორმატით გამოვა PES 22-ში. Ნუ ფერი სხვა დიზაინი მოუფიქრო შეიძლება PES 22-მა, მაგრამ რო იცოდეთ ასეთი ბედი ეწევა თქვენს ფიუჩერ კარდებს. Ნუ ფიუჩერ კარდებს ასეთი ბედი ეწევათ და გადავხედოთ აბა აიკონიკები ჩვეულებრივ როგორც მოგახსენებ ჩვეულებრივ იქნებიან. Ანუ ახლა ეს ჩემი ბაპეს კარდი ჩვეულებრივ გადამყვება და ეს იქნება ჩვეულებრივ black cardi, ogond, eset ikneba C formaši. Future cardi ikneba C formaši da ikneba carry over. Davi maxsovrit, kho, martivia. Danarchenebi pekhputelebi sheitsulian sheileba 22-ში monatsemebi shesvalos PES-ma, nu es PES-is martivi logikaze ikneba damokidebuli, vistan ra kontrakts gaaformes plus 300-tanave da ase shemdeg. Nu, pirveli rikshi თქვენი აკაუნტი რო PES 22-ში გადაგყვეთ რო იტყვიან, ნუ უნდა გქონდეთ Konami ID-ზე აუცილებლად მიერთებული. Თუ Konami ID-ზე მიერთებული არ გვაქვს, მაშინ როგორც კი uninstalls გაუკეთებთ PES Mobile-ს, ან კიდე წაგოშლება, ან კიდე განახლება მოა ჩვენს აკაუნტს დავკარგავთ, ეს ვიცით. Ნუ რა შეეხება ახლა PES 22-ში გადაგყვება თუ არა, მაგალითად აი იყო აგეთი კითხვა რომ გადაგყრა, ანუ ეს თუ გადაგყვება, აი მაგალითად black ball, black ball-ი, gold ball-ი და silver. Აი ნახეთ ქვემოთ რა აწერია. Ნუ აწერია რომ 31 დღესა და 8 საათში გასდის, ანუ ესენი არ გადაგყვება. Ანუ დააკვირდით ყველაფერს, ანუ რაღაცას დრო აწერია, ზოგს არ აწერია. Ანუ ეს კარდები PES 22-ში არ გადაგყვება. Ხო და აქვე მინდა გითხრათ რომ ამიტომ უკვე ძალიან ცოტა დარჩენილი PES 22-ის გამოსვლამდე და ძალიან ბევრ coin-ებს ნუ დახარჯავთ future card-ებზე.
რაც შეეხება მენეჯერებს, ნუ მენეჯერებიც გადაგყვება, მაგრამ შეიძლება ის რომელი მწვნელიც როიტყვენ კონტრაქტს გააუქმებს კონამისთან, ან კონამი აღარ გამოუშვებს ენცნეს, ჩაგვინაცვლებს არჩევის საშუალებას მოგცემს კონამის სხვა მენეჯერით. Ну, скаутები და ტრენერები დიდი ალბათობით, ну, გადაგყვება ჩვეულებრი, ну, ეს კარდები გაუქმდება და ახალ ფორმებს გამოუშვებს B22 და რა შეხება კიდე რა გვაქვს ისეთი სათქმელი, ну, ჩვენი რეიტინგი, რა თქმა უნდა, რეიტინგიც აგერ გვეუბნება ჩვენი კონამი რო რეიტინგი განულდება. Ეს ვიცით, ყველაფერს მოგვიწევს რეიტინგისთან დაკავშირებით ახალად დაწყება. Ამიტომ ყველამ ეცადეთ უფრო მეტი აიკონიკიზე დახარჯოთ კოინები, ვიდრე ფიუჩერ კარდებზე. ერთიც კიდე გავიროთ, ანუ ფიუჩერ კარდი გახდება K-Over, რომელიც B22-ში იქნება უფრო მეტი ფასი ექნება, იქნება C ფორმაში და ასე, ანუ ფორმას არ შეიძლება სულ მუდმივად იქნება C ფორმაში და იქნება ჩვეულებრივი black card-ის მონაცემებზე. Ну, მონაცემებზე, აი 94-იანი გახდება ბელერინის რა, რამდენიც ექნება მონაცემი, იმდენ მონაცემიანი card-ი გახდება. Аба ყოველას წარმატებები. Თუ ეს ვიდეო გამოგადგათ ვინმეს, შეგიძლიათ დალაიქოთ.